შუადღემში შედობის მოგესალმებით ყველას პატივცემულო რადიო მსმენელებს, ასევე მივესალმებით ჩვენს Facebook Live-ის მაყურებლებს. ტრადიციულად დღეს სამშაბათია და რადიო არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერი ეთმობა გადაცემას ქართული სპორტი. ქართული სპორტის შესახებ ვისაუბრებთ ბუნებრივია და რა თქმა უნდა გვეყოლება სტუმარიც, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად. Ქართული სპორტის სტუმარი, გადაცემის სპონსორია რესტორანი შავის ჩემპიონი ნატახტარში. Გადავიდეთ პირდაპირ სტუმარზე და ერთგვარი ანონსაც გავაკეთებ. პირველ ბლოკში ჩვენი გადაცემის ქვეყოლება გიორგი ათაბეგაშვილი, საქართველოს ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი და ასევე მეორე ბლოკში უკვე სატელეფონო ჩართვით ჩვენ ბაკურიანიდან ჩაგვერთვება გიორგი ასანიძე, საქართველოს ძალოსნობის ნაკრების მთავარი მწვრთნელი. მოგესალმება, ძალოსნების ემზადებიან მოახლოებული მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ასევე არ დაგვაუწყეს, გავათამაშებთ ვიქტორინას, ვიქტორინა გვექნება და გავათამაშებთ პრიზ შავის ჩემპიონისგან. დარჩით ჩვენთან ერთად, იყავით ყურადღებით. გიორგი ათაბეგაშვილს კი პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოიცალა, მოვიდა ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. გიორგი, ვიცით, რომ ძალიან დატვირთულია, ასე ვთქვათ, დღეები გაქვთ, ძალიან ისეთ პრინციპულ და საინტერესო და კარგ შეჯიბრს მასპინძლობს ჩვენი ქვეყანა, კერძოდ გორი, რასაც ჩემპიონთა ლიგა ჰქვია და ძალიან ბევრი ძიუდოისტი და ბევრი სტუმარი უნდა ვიხილოთ ჩვენს ქვეყანაში. აი ამ ზადების შესახებ რო დავისაუბროთ პირველ რიგში. მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს. რაც შეიძლება ამ ღონისძიებას მართლაც შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი არსებობის მანძილზე პირველად ტარდება მსგავსი ფორმატის, ასე ვთქვათ, ჩემპიონთა ლიგა, საქართველოს ევროპის საკლუბო ჩემპიონატი. Ну, წინა წლებთან შედარებით, თუ კი ეს იყო დაუშვათ ჩემპიონთა ლიგა და პირველი ლიგა, ასე ვთქვათ, ამ წელს შეეცვალა ფორმატი და ანუ გაერთიანდა ერთი დღის მანძილზე მოხდება ამ ღონისძიების გამართვა და მასში მიიღებს 15 კლუბი, მათ შორის არის 3 ქართული კლუბი. Თუ კი გადავხედავთ იმ შემადგენლობებს და გუნდების, ასე ვთქვათ, მათი წარმოდგენილ განაცხადებს, საკმაოდ ისეთი ვარსკვლავცვენა იქნება გორში. იცით, რომ 50 წელი გავიდა მას შემდგომ, რაც 1972 წელს პირველი ქართველი ოლიმპიური ჩემპიონი შოთა ჩოჩიშვილი მოიპოვა ოქროს მედალი და დაიწყო, შეიძლება ითქვას, ნუ აღმავლობის ხანა, რევოლუცია, ასე ვთქვათ, ქართულ ძიუდოში. და ჩვენი თხოვნა იყო ევროპის ძიუდოს კავშირის მიმართ, რომ აი ამ ღონისძიებას, ჩემპიონთა ლიგას, ესე ერთჯერადად წლევანდელ წელს დარქმეოდა ხსოვნისადმი, შოთა ჩოჩიშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილი მემორიალური, ასე ვთქვათ, ტურნირი, რაც გათვალისწინებული იქნა. თავდაპირველად ვიტყვი იმას, რომ ამ ჩემპიონატის დაგეგმა თავდაპირველად საქართველოში არ იყო, ასე ვთქვათ, მოაზრებული წლის დასაწყისში, თუმცა იმ ქვეყანამ, სადაც უნდა ჩატარებულიყო, გარკვეული პრობლემების გამო უარი თქვა და იყო შემდგომში შემოთავაზება და ჩვენ გასაკვირველია ეს გამოწვევა მივიღეთ. მივიღეთ თუნდაც იმის გამო, რომ ჩვენ საკმაო რესურსი გვაქვს, ასე ვთქვათ, იმის, რომ ქვეყანამ ჩაატაროს ასეთი ღონისძიება და იყო თხოვნა ჩვენი მხრიდან, იგივე საერთაშორისო ამ ევროპის ძიუდოს კავშირის მიმართ, რომ ის საპრიზო ფონდი დაუშვათ 120,000 ევროზე ლაპარაკი. ნახევარს გაიღებს, ასე ვთქვათ, ევროპის ძიუდოს კავშირი, ხოლო ნახევარს ძიუდოს ფედერაცია, ასე ვთქვათ, კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის ხარდაჭერით, ასევე გორის მუნიციპალიტეტის ხარდაჭერით და მთელი რიგი საორგანიზაციო საკითხები დღესდღეობით, ნუ თითქმის 90% უკვე შესრულებულია. ჩვენ საკმაოდ გამოძდილება გვაქვს, ასე ვთქვათ, წლებია უკვე ვატარებთ თბილისში გრანდ სლემის ღონისძიებას, ასე რომ ჩვენთვის მისი ჩატარება დიდ სირთულეებთან ამდვილად არ არის დაკავშირებული, თუმცა ის ნიუანსები მაინც, ასე ვთქვათ, მოსაგვარებელია, მაგრამ გორი ნამდვილად იმსახურებს. ხო, აი, ეს უნდა მეკითხა, გორში რატო გადაწყდა? მაინც და მაინც. სწორედ ალბათ ჩოჩიშვილის გამო. ასევე იქ აშენდა ახალი მულტიფუნქციური დარბაზი, წელს ჩვენ იქ ჩაბუქთა საქართველოს ჩემპიონატი ჩავატარეთ. არა მარტო თვითონ ეს დარბაზი, დარბაზს აქვს კიდევ იქ დამხმარე დარბაზი, სადაც ყველანაირი ტექნიკური შესაძლებლობა არსებობს, იმის რომ არა მარტო ივარჯიშონ გახურნენ მოემზადონ, ხო, სპორტსმენები. არა მარტო ეს გავს, არამედ უფრო მაღალი რანგის ღონისძიებების ჩატარდეს. ევროპის ძიუდოს კავშირთან ჩვენ მუშაობის შედეგად, ასე ვთქვათ, მომავალი წლიდან უკვე დაგვემატება კიდევ ერთი საერთაშორისო ღონისძიება 29-30 აპრილს ჭაბუკებს შორის ჩატარდება ევროპის თასი. ესეც, ანუ 4 წლიანი გორში იქნება? ფიქრობთ, რომ ეს იქნება, ასე ვთქვათ, ეს 26 ნოემბრის ღონისძიება ერთგვარი ტესტიმენტი და თუ კი გაართმევს თავს ყველა იმ მოთხოვნას, რაც აქვს ჩვენს მე ევროპელ მეგობრებს, ჩვენ ფიქრობთ, რომ უკვე აი ამ ღონისძიებასაც უკვე გორში გადავიტანთ, იმიტომ რომ იგივე ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, სპორტსმენთა და დელეგაციების განთავსების მხრივ, ახალი სასტუმრო საშენდა უამრავი, ასე ვთქვათ, იქ ყველა ის დეტალი, რომელიც შეიძლება რომ ღონისძიებას
დასჭირდეს, ყველანაირი კრიტერიუმი არსებობს იმის რომ ეს ღონისძიება იქ გაიმართოს. ასე რომ ნახოთ, ჯერ ჩაიაროს აი ამ 26-ის ღონისძიებამ, სადაც თუკი გადავხედავთ მართლა იმ შემოდგომას, როგორც აღმოჩნდეთ, ჯერ მარტო ტედი რინერი ვთქვათ, რომელიც ხო, აი ეს უნდა მეკითხა. მაგემასაც უნდა შევეხოთ აი ეს. აუცილებლად აი თქვენ ახსენეთ, ხო, 15 გუნდი ჩამოდის, მათ შორის იქნება 3 ქართული კლუბი. მოდი ჯერ სამ ქართულ კლუბზე ვილაპარაკოთ, რა კლუბებია და რა სპორტსმენები თქნებიან წარმოდგენლებს და რომელი სპორტსმენებით, ხო? 3 ქართული კლუბია, შეიძლება ითქვას, რომ უძლიერესი შემადგენლობით გადანაწილებულია თუკი დღეს ტოპ, ასე ვთქვათ, იმ ათეულში, წონით კატეგორიებში გადავხედავთ ჩვენ შემადგენლობებს. პირველი ეს არის Golden Gori, ვინც შანშან მოახერხა ამ Golden ლიგაში გამარჯვების მოპოვება და შეეცდებიან ტიტულის დაცვას. მეორე კლუბი ეს არის შსს ფაითერი მებძოლი, სადაც ასევე უძლიერესი შემადგენლობები ქართული, ასე ვთქვათ, გვარებს ჩამოთვლით: თუშიშვილი, ბექაური, ლიბარტელიანი, მარკ გრიგალაშვილი. კი. და მესამე კლუბი შედარებით ასაკი ახალგაზრდულია, თუმცა საკმაოდ დიდი პერსპექტივით და შესაძლებლობებით. არ ერთხმევა. არ დაუდებენ მესამე კლუბს, რა ქვია? მესამე კლუბს ქვია არეა. არეა. თქვათ, ეს არის ერთგვარი ამ ღონისძიების სპონსორი, რომ და მის ხოლგის ქვეშ მოხდა, ასე ვთქვათ, ამ სპორტსმენების გაწევრიანება და ახალგაზრდები, ესე იგი სარდალაშვილი და გურეშიძე, იგივე ევროპის ახალგაზრდების მოქმედი ჩემპიონი შერაზადიშვილი გიორგი, რავის, რომლებიც უკვე არა მარტო ახალგაზრდებში, უკვე დიდების ღონისძიებში წამოდიან. ანუ კონკურენტი ან უნარიანი გუნდი იქნება აუცილებლად. ნამდვილად არ დაუდებენ, კი. და რა შეეხება სხვა კლუბებს, ხო? ვიცით, რომ წეგან ეთერში შემოსვლამდე საუბრობდით, როგორც გავიგეთ, საფრანგეთი 6 კლუბით არის წარმოდგენილი და ამ 6 კლუბიდან ერთ-ერთში ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ვიხილავთ ედი რინერს. კი ბატონო, რა შეეხება აი ამ მონაწილე კლუბებს, 15 კლუბია ჯამში, 3 უკვე ვთქვით, რომ არის ქართული. აქედან 8 კლუბი მიიღებს მონაწილეობას ვაჟებს შორის და 10 კლუბი იქნება გოგონათა შორის. ნუ ზოგიერთ კლუბს ორივე განყავს ბიჭებში და გოგონებშიც. საფრანგეთში მოგეხსენებათ, რომ საკლუბო სისტემა ძალზე დახვეწილია და განვითარებულია და ერთ-ერთი უძლიერესი კლუბი, სადაც სწორედ ჩვენ თავში აღვნიშნეთ ტედი რინერი მონაწილეობს, პარი სენ-ჟერმენი. იქაც მოქმედი მსოფლიო ჩემპიონი იგივე ბობონოვი ყავთ, ასევე დენის ვიერუ. ძალიან ძლიერი შემადგენლობა ჩამოთვალეთ ახლა თქვენ. იქ სხვა ჯალო ყავთ იგივე, რა ვიცი, უძლიერესი შემადგენლობა. Ну, თუმცა სხვა გუნდებსაც, ხო, რო გადავხედოთ, იგივე სერბებს ყავს ძალიან კარგი გუნდი, მაიდოვი. ასევე ესპანელებს, სადაც ნიკო შერაზადიშვილი ყავთ. Ну, ქალთა გუნდებს რაც შეიძლება, ასევე არა მარტო ევროპისა და მსოფლიოს, არამედ ოლიმპიური ჩემპიონებიც იღებენ მონაწილეობას. აგბენენუ მოყავთ. აგბენენუ არა, მაგრამ არა მარტო იქ არის დიკო, მაგალითად რომენ დიკო, კი ბატონო, ძიმეწონით კატეგორია. ასე რომ ამ ხრივ მაყურებელს საკმაოდ საინტერესო სანახაობა ელოდება. რა თქმა უნდა, და ბობონოვი ახსენეთ და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ იგივე ჩვენი მებრძოლი პარი სენ-ჟერმენს გადაეყაროს სადმე და უშუალოდ დაპირისპირება ვნახოთ ლაშა ბექაურის და დავლად ბობონოვის. ალბათ ესეც არ იქნება ურიგო ვარიანტი და რა დღეს ჩააგდეს ბექაური ბობონოვს, ამას ყველა ერთად ვნახავთ, ხო? რაც შეეხება დარბას, ბატონო გიორგი, ესე იგი ვიცით, რომ სადღაც 3000-მდე გულშემატკივარი ეტევა, ხო, აღნიშნულ ამ დარბაში და ელოდებით თუ არა ანშლაგს. რასაკვირველია, ღონისძიება იქნება მხოლოდ და მხოლოდ ერთდღიანი, 26 ნოემბერს. მაყურებელს მიეცემა საშუალება, რომ დაესწროს უფასოდ. აი, ძალიან კარგია. ამ საჩუქარს სასაკვირველია უკეთებთ ქართულ გულშემატკივარს და დარწმუნებული ვართ, რომ თუნდაც ის ქალაქი, სადაც ეს ღონისძიება ტარდება, ანუ არ არსებობს იქ ოჯახი, სადაც შემხებლობა არ ქონდეს ძიუდოსთან და აქ მარტო გულშემატკივრობაზე არ არის. ოჯახის რომელიმე წევრი აუცილებლად ან წარსულში იყო, ან მოქმედი, ან მომავალში ფიქრობს, რომ გახდება ძიუდოისტი. 3000 ადამიანი ეტევა, ტექნიკურად საკმაოდ გამართული დარბაზია, ყველა მხრივ, ну, იქ თავისი LED მონიტორებით და ყველა და ასე ვთქვათ, იმ კომპლექსურად, იმ შესაძლებლობებით დარწმუნებული ვართ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ღონისძიება იქნება, რაც კი ჩაგვიტარებია ჩვენი არსებობის მანძილზე. თავისი, ასე ვთქვათ, სავსე დარბაზით. საჯებზე უნდა გითხოთ აუცილებლად, აი საერთაშორისო კატეგორიის საჯები და აი რამდენ საჯს ელოდებთ, აი როგორ არის ახლა ეს დაალაგებული? ქართველებიც იქნებიან სავარაუდოდ, ხო, აქ საჯები? ორი ქართველი მსაჯი იქნება, ვლადიმერ ნუცუბიძე, რომელიც არა მარტო ასეთ ღონისძიებებს, არამედ ოლიმპიურ თამაშებზეც უმაღლესი კატეგორიის არბიტრია. და ასევე ნიკოლოზ დაუტაშვილი, რომელსაც აქვს ასევე საერთაშორისო
ხარისხი და მას აქვს იმის უფლება ჩვენ თხოვეთ საერთაშორისო ევროპის ლიგის კავშირს და მასაც მისცეს უფლება რომ მონაწილეობა მიიღო დაახლოებით 15-მდე საჯი იქნება ალბათ დაახლოებით 60-მდე ტექნიკური პერსონალი ნუ ჩამოდის ევროპის ლიგის კავშირის პრეზიდენტი რომელიც წელს აირჩიეს ძალიან საინტერესოა იქნება საკმაოდ საინტერესო შეხვედრები ასევე მაყურებელს ელის რაღაც გარკვეული სიურპრიზები იქ რაღაც თამაშები იქნება ერთგვარი შენ ფოიეში და ველოდებით სულ მოუთმენლად ღონისძიების გამართვას და დაახლოებით ორი თვის მანძილზე მიმდინარეობდა ეს ტექნიკური სამუშაოები და უკვე ალბათ 24-25 თვის ყველაფერი მზად იქნება. ძალიან კარგი და მე ამ ყველაფერში ამ ღონისძიების ჩატარებაში მინდა უდიდეს წარმატება გისურვოთ და მე დარწმუნებული ვარ იმაში რომ ყველაფერი უმაღლეს დონეზე ჩაივლის როგორც ქართველებს შეგვეფერება და როგორც ქართულ ძიუდოს შეეფერება. თამაშა ჩვენ ძალიან მაღლა გოხაწეული ქართულ ძიუდოს გულისხმობ ბოლო წლებია განსაკუთრებით და სხვანაირად არც გამოვა მე დარწმუნებული ვარ და ყველაფერი იქნება ისე რომ ყველა სტუმარი ყმაყოფილი დარჩება და იმედი გვაქვს იმისაც რომ თავარია რომ ქართული კლუბი დაიტოვებს აქ ჩემპიონთა ლიგის მთავარ თასს. ამის ყველანაირი საფუძველი არსებობს. ეხლა არ შემიძლია მე აქედან ისე გაგიშვათ რომ მთლიანი წელის შეფასება არ გთხოვოთ და რაღაცა ერთგვარი რეზიუმე გავაკეთოთ. შესანიშნავი წელი, შესანიშნავი წარმატებები, არაერთი ნუ კადეტებიდან დაწყებული და ახალგაზრდები და დიდებით საბოლოო ჯამში დაითვლება სპორტის სამინისტროს სტატისტიკური ანალიტიკის დეპარტამენტის მიერ და არის ძალიან ბევრი მედალი იქნება და აქედან დიდი წილი იქნება სწორედ ძიუდოისტების მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული. მოდი ერთგვარი რეზიუმე გავაკეთოთ ბატონო გიორგი და შევაფასოთ მიმდინარე წელი, რომელიც დაგვრჩა ერთი ტურნირი კიდე იაპონიაში და ორი ხო მასტერსი და ხო სადაც ნუ იაპონიაზე იმიტომ გამომახვილე ყურადღება რომ ვიცი რომ ერთი ვაჟებში ერთი ყავს და გოგონებში ხუთი. წარმოადგენთ. მოდით აი რეზიუმე დავიწყოთ და შევაფასოთ უბრალოდ რა გასული წელი უკვე მიმდინარე წელი ჯერჯერობით. Ну, საუბარი გასაკვირველია და სიტყვების ზემნა არ გიწევს მაშინ როდესაც სამხელა წარმატება, თუ კი გადავხედავთ ჩვენს აი ამ დღეის მდგომარეობით, მედლების და სტატისტიკას შევეხეთ და შაშანდელ წენთა შედარებით, შაშან ჩვენ წლის ბოლოს გონდა 107 მედალი და დღეის მდგომარეობით გვაქვს უკვე 172 მედალი. სამხელა სხვაობა უკვე. კი. და დარჩენილია ნუ ეს ტოკიო და კიდევ იქ მასტერსი სადაც ასევე მოგოცემა საშუალება რომ 36 ადამიანში ყოფი რეიტინგში ყოფი სპორტსმენი ნუ შეიძლება წონაში 3-4 კაცსაც კი მოუწიოს სად უწევს ეს მასტერსი იერუსალიმში და 21-22 დეკემბერი და ამით დასრულდება ასე ვთქვათ ჩვენი კალენდარული საერთაშორისო თქვენი ინფორმაციით აქ როგორ შემადგენლობა შეიძლება წავიდეს საქართველოს ნაკრები აქ წავალთ უძლიერესი შემადგენლობით ვინც კი მოხდება ყველას მიეცემა საშუალება რომ წავიდეთ და ასე ვთქვათ, გამოვამჟღავნოთ ჩვენი შესაძლებლობები. რაც შეეხება მთლიან კალენდარულ წელს, თქვენ ახსენეთ აქ სხვადასხვა ასაკობრივი ნაკრები გუნდები და ნუ ეხლა საოცრება მოახდინეს საერთოდ კადეტებმა 6 ოქროს მედალი წამოიღეს 8-დან 6 ოქრო 8-დან 6 ოქრო და პირველი დღე იყო ყველაზე საინტერესო 4 წონით კატეგორიაში ბიჭებში 4-ვე ოქროა იყო. არ ვიცი ესეთი მსგავსი ფაქტი არა მარტო ჩვენი ქართული ძიუდოს ძალიან იშვიათია. არის, მე არ მახსენდება. და სწორედ ეს ის ასაკია და ეს ის ბავშვები არიან, ვინც ჩვენ წლის დასაწყისში, ასე ვთქვათ, გრძელვადიან პერსპექტივაში, როდესაც ფედერაციამ დაამტკიცა თავის სამოქმედო გეგმა, პროექტი 28-ს და მათთან მიმართებაში მოხდა ახლებური მიდგომა ძიუდოს შესწავლის და იმისი ფილოსოფიის გაგების. მთელი წლის მანძილზე ესენი, ასე ვთქვათ, გამოვხშირეთ ცუდი სიტყვა იქნება მრავალი ღონისძიება ჩატარდა მათ შორის რომ იგივე პარტიაში და ნევაზაში სადაც შეიძლება გარკვეული ქართული ძიუდოს ნაკლოვანება იყოს ამ მიმართულებით წასულიყო მუშაობა და ნუ შედეგი სახეზეა აი ამ პროექტმა თავის თავს და თავის სიტყვას მომავალში აუცილებლად იტყვის მაგრამ უკვე ვხედავთ აგერ აი ბოლო ღონისძიებაზე რა შეიძლება ნუ თუნდაც დიდების მსოფლიო ჩემპიონატს შევეხები საქართველოს იყო ერთადერთი ევროპული ქვეყანა მამაკაცებს შორის ვინც საერთოდ ოქროს მედალი მოიპოვა და ისეთი ქვეყნები მოიტოვეთ უკან, ვინც საერთოდ მედლის უკან დარჩა, იგივე აი საფრანგეთი, რომელიც ახლა დღეს 6 კლუბით ჩამოდის საქართველოში და მათ შესაძლებლობებს როგორც ტექნიკური, ასევე ფინანსური თვალსაზრისით აღარ ჩამოთვლი. ასევე საინტერესო ფაქტი იყო იგივე რომ ზედიზედ მეოთხე მსოფლიო ჩემპიონატზე ჩვენ შევძელით უფროსი ასაკებს გულისხმობ და სხვადასხვა წონით კატეგორიაში იგივე 2018 წელს 2019 წელს 21-ში და 22-ში 4 წელს ზედიზედ წარმოიდგინეთ თქვენ 99 წლის შემდგომ ჩვენ 2007 წელს ავიღეთ ირაკლი ცირეკიძე და 2014 წელს აიღო ჭრიკიშვილი და მას შემდეგ აი ამდენი წელი ველოდებოდით 4 წლის განმავლობაში ზედიზე სხვადასხვა წონით კატეგორიაში მოახერხეთ ოქროს მედლის მოპოვება ასევე 4 მედალი ესეც ჩვენი ისტორიული რეკორდი დავიმეორეთ ერთი ოქრო სამი ბრინჯაო კი ბატონო რომ არა ის რაღაც გარკვეული
Bodi pirdapir vtkvat, kho, Mikerzoeba, Bobonovtan da mimartebashi gansakutrebit Bekaurtan gapirisbirebis dro. Igive 100 kilostan mimartebashis, shesazloa sul sva scenari migvogo da sul sva tsifrebi, magram კიდევ ერთხელ ვამბობ იმ გუნდით და ჩვენი შესაძლებლობით ყოველთვის გვაქვს ხოლმე იმის დანაკლისი გამომდინარე იმ თამასადან რომ კი თამასა რო არის მაღლა აწეული ამიტომ აწეული გული გწდება ხოლმე იმ დაკარგულ და განიავებულ ასე ვთქვათ შესაძლებლობებზე მაგრამ საბოლოო ჯამში იგივე ჭაბუკების ნაკრები ახალგაზრდების ნაკრები 23 წამწამდელების ნაკრები ყველა ფრონტზე თითქმის ჩემპიონები თითქმის ყველგან ყავდა კი და მე დავასწრებ. ყოველთვის ვარ სამილში, ყოველთვის ვარ იგივე გუნდურ შემადგენლობ გუნდურ შეჯიბრებებშიც. წელს რამოდენიმე ჩემპიონატზე მოახერხეთ მედლის მოპოვება, რაც გვაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ იგივე ოლიმპიურ თამაშებისთვის ნუ ქალთან ნაკრების მიმართულებით სოფიო სომხიშვილმა თითქმის უკვე ახლოს ვართ ლიცენზიასთან და ერთადერთი ქუჩება 70 კილოგრამი. 70 კილოგრამი კი. ეს იქნება ჩვენი ასე ვთქვათ ერთ-ერთი აქილევსის ქუსლი, მაგრამ უკვე ფედერაცია მუშაობს ამ ხრივ, რომ აი ეს ერთი ლიცენზია არ გახდეს ასე ვთქვათ ის ტკივნეული ასე ვთქვათ დეტალი რა. გუნდურში ვიასპარეზოთ ოლიმპიადაზე. რა დანაკლისიც ჰქონდა ჩვენ დაუშვა ტოკიოში. სალიცენზიო წელი მოდის ახლა უკვე 2023 ესეც აუცილებლად უნდა ვთქვა და პლუს ამას ვახსენეთ იერუსალიმის ეს მასტერსი და მანამდე იქნება იაპონიაში ძალიან პრესტიჟული ტურნირი, ტრადიციული. ნუ იაპონელები 4-5 კაცი წარმოიდგენენ, თითო კაცი რაშვებიან ყველგან და ახლა სახში არიან 4-5 კაცი, მაგრამ 90 კილოგრამში. ეს რატო გადაწყდა, რის მიხედვით გადაწყდა, თუ შეგიძლიათ გითხრათ მარტო დაუშვათ ბექაურის საყვანი, იმიტომ რომ სოციალურ ქსელებს ძალიან ბევრი კითხვა დაიბადა ამაზე, რომ აი რატო მარტო ბექაურ და არა სხვები. კი, კი, მთელი რიგი მიზეზები აქვს ამ ყველაფერს, მთელი წლის მანძილზე ნაკრებმა გუნდმა უამრავ საკმაოდ დახუნძული წელი იყო. ან გრანდსლემები, გრანპრი, იგივე მსოფლიო ჩემპიონატები შეიცვალა, გაუშვათ იქ თარიღი აგვისტოში ტარდებოდა ხოლმე და ოქტომბერში გადაიტანეს და უკვე შემდგომი მსოფლიო ჩემპიონატი ნაცვლად შემოდგომისა ტარდება მაისში. გაზაფხულზე, კი, გაზაფხულზე. და ალბათ 4 თვე, 5 თვე არის დარჩენილი. Ну, სამშვენებლო штаბის გადაწყვეტილებით, ну, იგივე, ну, სხვა ქვეყნებს რო გადავხედოთ, არც იაპონელები არ დადიან ყველა ტურნირზე და ეს პულსაცია, ასე ვთქვათ, ყოველთვის არ შეიძლება მთელი წლის მანძილზე რომ გუნდი ყავდეს საუკეთესო ფორმაში. მეთქვარი გადაწვის გასაგები და ეხლა მაგალითად ამჟამად ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს აი ამ სოფლიო ჩემპიონატისთვის მზადება და ნაკრები გუნდი, ეროვნული ნაკრები გუნდი, დამატებული ახალგაზრდების და ჭაბუკების ის სპორტსმენები, ვინც წელს შედეგი გააკეთა ბაკურიანში იმყოფება და მასტერსის დაწყებამდე სწორედ იქ გაივლიან აი ამ შეკრებას. ბექაურთა მიმართებაში თავად იაპონურმა მხარემ ну мати сурвили იყო რომ ოლიმპიურ ჩემპიონს მიიღო მონაწილეობა და იგივე ის გარკვეული ხარჯები ეს ავია ბილეთის სასტუმროში გათავსების თავის თავზე აიღეს და ლაშა მიიღო ეს გამოწვევა სამშვენებლო შტაბისთან ერთად დასაპირველია და მოხდა მისი განგზავრება ასევე ჩვენ პირველად ისტორიაში გოგონა თანაკრებს გავუშვით ეხა უკვე იქ იმყოფებიან დაახლოებით ერთი კვირაა და გადიან წვრთნას მათ ძალზედ წაადგებათ ეს ყველაფერი გამომდინარე იქიდან რომ არასდროს არ ყოფილან და ყოველთვის იყო ის რატო ხუთი გოგონა ხო ხუთი გოგონა ვინც იქნება კი ვინც მონაწილეობას მიიღებს ასევე ტურნირის შემდგომაც იმართება ერთობლივი და იქაც მიიღებენ მონაწილეობას ასე რომ ეს არის ის მიზეზები რის გამოც ჩვენ დაუშვათ არ წავედით აი აქ აი ამ ჩემპიონატზე ეს ჩემპიონატიც ვიტყვი რომ ერთ-ერთი უპრესტიჟულესია გამომდინარე იქიდან რომ იგივე ის 4 იაპონელი ვახსენეთ და მართავი დავანებოთ სხვა მონაწილეების და მხოლოდ და მხოლოდ დავით ბოდაველს აქვს მოგებული 80-იან წლებში ეს ტურნირი ბექაგვინიაშვილს და ავთანდიჩიშვილს და იმედია მატრიგერს შეემატა. აი ეს უნდა მეთქვა ზუსტად როგორ ფორმა ყალ ფორმაში ხო დაიბრუნა ნელნაძველი ფორმა თქვენი გადასახედიდან როგორ არის ბექაურის ამბავი ანუ იბრუნებს ფორმას. ბექაურს არ სჭირდება ფორმის დაბრუნება, მე ვფიქრობ რომ ეხლა უფრო ძლიერია ვიდრე მაშინ ოლიმპიური თამაშები. არ ფორმის დაბრუნება როგორ არ სჭირდება, იმიტომ სჭირდება რომ გაუუცდა დიდი ხანი გაუუცდა და ამას გულის ტრავმა ქონდა. ჩემპიონატზე ჩვენ ნახეთ მისი ოლიმპიური შეხვედრები თუნდაც იგივე იაპონელთან, იგივე კუბელთან, ვისაც მან მოუგო და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დღეს უფრო ძლიერია ის, ვიდრე მაშინ, როცა მოიგო ოლიმპიური თამაშები. ძალიან კარგი და ყველანაირად რეალური შანსი ექნება ლაშას იმისა, რომ თუნდაც აი მეოთხე ძიუდოისტი გახდეს, ვინც იაპონიიდან ამ პრესტიჟულ ტიტულის ოქროს მედალს წამოიღებს. დიდი მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მობრძანებისთვის. გიორგი ათაბეგაშვილი იყო საქართველოს ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი.